ალიო. ალო. რომელი ხარ? თქვენ რომელი ბრძანდებით? მე სოფო ვარ, შენ რომელი ხარ? როგორ აა? სოფო ვარ ხო? სოფოი. თუ შეიძლება თქვენი გაცნობა მინდოდა. ვინ ხარ? რა ვიცი, ზეტიდან გაწუხებთ. აუ დაახვიე რა, ვაფშე აღარ დარეკვამ. აუ კაი რა. აუ კაია კი არა, ვინმე მოგვცა ნომერი? გიგამა. ვი? გიგამა. გიგა ვიღა? დამაგიანთი. დაბაგიანთი გიგა ვინაა აზრი არ ვარ. გეცოდინება ის არის. არ იცი. არ ვიცი. ეს ის გეტყოდნენ. გეტყოდნენ, არა გითხრაო. აუ ბიჭო მესმინე, არც ჯაბაგიანთი გია ვიცი თუ გიგა ვიცი და არც შენ ჯაბაგოგი იქნება. არც შენ ვიცი ვინ ხარ რა და კარგად რა. მე უფრო კარგად გავიცნოთ ერთმანეთს. გაცნობა მინდა შენი, სად შეიძლება? კარგ, ვინც გარეკინეს კიდე მაგას ვთხარი რომ ვაფშე კარგადო რა. სადა ხარ შენა, სადა? სადა ხარ ეხლა შენა? სად ვარ? ო. ჭოპორტში. ჰა? ჭოპორტში. ტყუას მაშა. აი ეგრე. რათ იტყუები? არ ვიტყუები. რა გინდა ჭოპორტში გუგუ? შეყვარებულთან ვარ. ეს ფარცხანაყანებში იქნება. როგორ აა? ფარცხანაყანებში ხარ? აუ. რა? მართლა? როგორ აა? ერთ წამს. ფარცხანაყანებში ხარ? მერე? არა, თუ მან ხარ კაია. ნელა თქვი რეებს იძახი გუგუ. ფარცხანაყანებში ხარ ხო? აუ. რა აუ. სადა ხარ? სადა ხარ? ჭოპორტში, ჭოპორტში. შენ გაცნობა მინდა გამოდი გარეთ. გაგეცნა? გარეთ გამოდი შენ გაცნობა მინდა. ამავიხედე. დაბლა ჩამოდი ეგრე. კარებში გამოდი. აი აი ქუჩაში გამოდი, ქუჩაში. ქუჩაში ვარ. არა ხარ, აბა სადა ხარ? ვერ გხედავ. ვერ აგხედავ, საით, აბა საით, აი გიცქერი ვარ, აბა სადა? შენ რა ადგილზე ხარ მითხარი? ჰამერში ვზივართ, აქეთ მოიხედე. სად ხარ? ჰამერი. ჰამერი? კი. აუ ვიცი როგორია ჰამერი? როგორ კი. ეხლა უნდა მოგიტაცოთ, გამოდი გარეთა. აი ჩაგვსვამ და აუ მოვდი ვარ. დავაი, გამოდი. მოიცა. ო ხო, მოდი, მოდი. აი ამოიარა ჰამერმა შენ ხარ? ო, შემაახტი, დავაი, მოდი, მამაში. ბიჭო, მისმინე ახლა შეგახოწებო კარგად. შემამახტი, დავაი, წავედით. აუ ვინ გარეკინე დროზე მითხარი? გიგაი დამაგიანთი მეთქი. აუ დაბაგიანთ გია არა ვინ გარეკინებს და მე. აი რას გეუბნები, დამაგიანთ გიგაი, არ იცნობ? ჰა? ვინ გარეკინებს მალაპარაკე? დამაგიანთ გიგას არ იცნობ? გარეკინებს მალაპარაკე ხო? ე, კაკი აი მე იქ შეგარეკინებ. მათხვაი და ველაპარაკო. რამდენი წლისა ხართ? რა? რამდენი წლისა ხართ? 17. ბოდიში რომ მაგას გეუბნებით. რამდენი? რამდენი წლისა ხარ? 17! ო და ეხლა ხართ კაი მოსატყნავ. რა თქვი? 17 წლისა რა ხარ ხარ? ეხლა ხარ კაი მოსატყნავი მეთქი. ბიჭო, მისმინე ეხლა. ჰა, აბა გისმენთ, გენაცვლო. გოგო ვარ და პატივისცემად ვიმსახურე. როგორ აა? შეიძლება. არა, მე გამიგონია თორე განა 17 წლისები ხართ ხოლმე კაი მოსატყნავები და შენც აი ამ პერიოდში ხარ. კიდევ 30 გვიანდი ერთი წელიწადი. ბიჭო.